საქართველოში პრინციპში უნდა ვიმსჯელოთ, როგორ იქნება დაბალანსებული. ის რაც დღეს არის, არის პრინციპში გაუგებარი მოდელი. კონსტიტუცია ამბობს, რომ იუსტიციის მინისტრი ახორციელებს ზოგად ხელმძღვანელობას პროკურატურაზე და თუ ჩაიხედავთ კანონში პროკურატურის შესახებ, რომელიც ბატონი არჩილ კბილაშვილის ძალიან გულმხურვალე მხარდაჭერით იქნა შემუშავებული და ვეუბნებოდი, რომ არ ღირს, არ გინდა, არ ვარგა, ეხლა გამოდის და იგივე კანონს აკრიტიკებს. ეს კარგია, სჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. ამ კანონში ჩაიწერა ის, რომ იუსტიციის მინისტრი კი არის პროკურატურის ვითომ ზოგადი ხელმძღვანელი, მაგრამ მას არ აქვს არაფრის უფლება. კანონში ეს ჩაიწერა. ანუ ამ კანონს, ჩემი აზრით, კონსტიტუციასთან აქვს რაღაცა პრობლემები. მინისტრმა შეინარჩუნა მხოლოდ 2-3 კომპეტენცია. ეს არის პროკურატურის გარდა იუსტიციის სამინისტროს სისტემის თანამშრომლები თუ ჩაიდენენ სამოხელეო დანაშაულს, ამას იუსტიციის მინისტრის გენინსპექცია იძიებს და არა სხვა, ეს უფლებამოსილება. და როცა ხდება ექსტრადიცია საქართველოდან უცხოეთში, აი ეს არის შენარჩუნებული. დანარჩენი პრინციპში პროკურორები არიან, მარტო არიან თავისუფლები. ეს კარგია ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ მათ ჭირდებათ პოლიტიკური ქოლგა, ასე ვთქვათ, ვინც მათმაგივრად ისაუბრებს, ხალხს აუხსნის. მთავარი პროკურორი არ არის ის ფიგურა, ვინც უნდა ხალხს ესაუბრებოდეს. და ეს უნდა იყოს იუსტიციის სამინისტრო, თქვენი აზრით? არა, იუსტიციის სამინისტრო არ უნდა იყოს. მე მგონია, რომ იუსტიციის მინისტრი არ უნდა იყოს პროკურორი და ეს რომ გამიმიჯნა, ეს არის ერთადერთი დადებითი, რაც ეგრეთ წოდებულ კბილაშვილ ის კანონს აქვს. მეტი იმ კანონს დადებითი არაფერი არ აქვს. მინისტრი არ უნდა იყოს, ჩვენ არ ვუბრუნდებით პირვანდელ მდგომარეობას, ეს იმ სხდომაზე ითქვა. ვერ ვუბრუნდებით სასამართლოს, რომელიც მე მომწონს, მაგრამ უნდა ვიმსჯელოთ პარლამენტის როლი გავზარდოთ, მთავრობის როლი გავზარდოთ, როგორც კოლეგიური ორგანოსი, თუ რა გავაკეთოთ. კარგი.